ჰიმნით გაიხსნა 26 მაის ღონისძიება, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მიეძღვნა. კონცერტი ამ დღეს ტყიბულის მუნიციპალიტეტის თეატრში ჩატარდა. ღონისძიებაში მონაწილეობა მიიღეს ქალაქის ვოკალურმა და ქორეოგრაფიულმა კოლექტივებმა. ქართული ჟინისა და სულის გამოძახილი იყო ამ დღეს ცხრა ჯვარის დიდებისა და პატარების მოცეკვავეების, ქორეოგრაფიული სტუდიის ანსამბლების სიჭაბუკისა და მანდილის, ასევე თეატრთან არსებული ანსამბლ ოკრიბას მიერ შესრულებული ცეკვები. სამშობლოსა და ქვეყნის სიყვარულს მიუძღვნეს რამდენიმე სიმღერა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის ვაჟთა მომღერალთა ანსამბლმა იმედმა. ღონისძიებას უამრავი მაყურებელი დაესწრო. მათ შორის იყვნენ ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე და ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა წარმომადგენლები. ელისო ჩაფიძემ ტყიბულელებს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს სცენიდან მიულოცა. 26 მაისისადმი მიძღვნილი ღონისძიებაზე სიმბოლური იყო ასევე მერაბ კოსტავას გახსენება. კონცერტი ამ დღეს ლევან ხაბურზანიას მიჰყავდა. სპეციალურად საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად ამ დღეს ჩვენ ქალაქში თურქეთიდან ქალაქ ინეგოლის ქართული სათვისტომოს წარმომადგენლები ჩამოვიდნენ. მათთან ერთად ჩამოვიდა ასევე ანსამბლი ჩვენებურები. მათ მიერ შესრულებულმა ქართულმა ცეკვებმა დარბაზში მსხდომი მაყურებლის დიდი ემოცია და აპლოდისმენტები გამოიწვია. ემოციებით დატვირთული იყო ასევე ღონისძიების დასკვნითი ნაწილი. მუნიციპალიტეტის თეატრის სცენიდან საქართველოს დამოუკიდებლობის დღე ტყიბულელებს ინეგოლის მერის მოადგილემ მიულოცა. მან ასევე სამახსოვრო საჩუქრები გადასცა ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატს და მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარეს. თუმცა თურქეთიდან ჩამოსულ სტუმრებს სამახსოვრო საჩუქრები გადასცა ასევე ადგილობრივმა თვითმართველობამაც. ანსამბლ ოკრიბას წევრებმა ჩვენებურების მოცეკვავეებს კი სიმბოლურად დედა ენა დაურიგეს. 26 მაისში თავისუფლების დღეში ტკიბულში ყოფნა ჩვენთვის ძალიან კარგი იყო. ძალიან მეგვეწონა ეს თბილი ხალხის ერთად ყოფნა. დიდი სასიამოვნო იყო ჩვენთვის. ძალიან ამაღელვებელია ის ვიზიტი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს ტკიბულში ჩვენთვის დამოუკიდებლობის დღის მოსალოცად. ტყიბულთან დამეგობრებული ქალაქ ინეგოლიდან ჩამოვიდნენ ჩვენი სისხლი და ხორცი, ჩვენი თანამემამულეები, 140 წლის წინათ გადასახლებული ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენს მიწაზე ვართ, ჩვენს სახლში ვართ, ჩვენს დებთან და ძმებთან ერთად ვართ და ის შეასრულეს არაჩვეულებრივი ქართული ცეკვის ნომრები, რითაც აღფრთოვანებულები ვართ ყველანი. მთელ საქართველოს, განსაკუთრებით ჩვენს ტყიბულელებს, მიულოცავ დღევანდელი 26 მაისის დღესასწაულს. დღეს ძალიან ამაღელვებელი დღეა, ჯერ იმიტომ, რომ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეა. და ილიას სიტყვების არ იყოს ჩვენი თავი ჩვენამდე გვეკუდნესო, დაგვიბარა დიდმა ილიამ და ჩვენც ამ საზეიმო დღეს, რა თქმა უნდა, ამ დიდი ამაღლებული გზნობებით შევხვდებით. მე მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო დღევანდელი დღის ცხოველ უნარიანობა იმისა და გამო, რომ დღეს ჩვენს კონცერტს შემოუერთდა ინეგოლის პატარა საქართველოს ქორეოგრაფიული ანსამბლი ჩვენებურები თავიანთი ქართული ჟინითა და ცეცხლით, და ეს კიდევ ერთხელ არის საქართველოს დამოუკიდებლობა, რადგან ჩვენ ქართველებს დამოუკიდებლობა გვაქვს სისხლსა და ხორცში, რომელსაც ვერასდროს ვერავინ წაგვართმევს, და დღევანდელი დღე არის დასტური ამისა. 180 წლის წინ გადასახლებული ხალხი როგორ ამაყად ცეკვავს კიდევ ქართულად და ბედნიერი საუბრობს ჩვენს ენაზე. მინდა მიულოცო ყველას მთლიან საქართველოს დღევანდელი დღე, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ძალიან მიხარია, რომ დღევანდელი დღისადმი მიძღვნილ კონცერტში ვიღებთ მონაწილეობას. სუსტად ერთი წლის წინ ტყიბულის ანსამბლები ოკრიბა და სიჭაბუკე ვიყავით ჩვენც ანალოგიურად ამათთან სტუმრად, ჩავატარეთ ქართული კონცერტი, რომელსაც ერქვა ჩვენებურები 2013. მოხდა გაცვლითი პროგრამის სტილში, ეხლა ჩამოვიდნენ ისინი. რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვართ, გვაქვს ახლო ურთიერთობა სოციალური ქსელების მეშვეობით. ძალიან ბედნიერი ვართ და გვიხარია, რომ ქართული ძირი, ქართული ფესები 900-ს იქითაც არ იკარგება. ძალიან კარგი კონცერტი იყო, ძალიან მოგვეწონა. ეს ხელს უწყობს დამეგობრებას ქალაქებს შორის. ძალიან მოსაწონია რა, ძალიან გახარებული მივდივარ.
დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების ორგანიზატორები გამგეობის კულტურის სამსახური და მუნიციპალიტეტის თეატრი იყო. კონცერტი ამ დღეს საქართველოს ჰიმნის ფონზე დასრულდა.